უარს. აქედან გამოდიარეს ჩვენ საერთოდ პოლიტიკოსებს ქართველ საქართველოში პოლიტიკოსებს მე ჩემ თავს გვერდზე არ გავწევ, გვიყვარს ხოლმე ბევრი თემის პოლიტიკური ასე ვთქვათ სიმპათიის ან ანტიპათიის გამო გამუქება ან შერბილება და ასე შემდეგ. მაგრამ იმისთვის რომ გაირკვეს ვინ არის მართალი, ჩვენ ვინც ვამბობთ რომ ეკონომიკაში დღეს არის ცუდი მდგომარეობა, რომ ეკონომიკაში არის რეცესია, რომ ამას ჭირდება სხვა მიდგომები, კომპლექსური მიდგომა თუ ის ადამიანები ვინც გამოდიარ რომ არა გაიზარდა წინა თვის შემოსავალი და ასე შემდეგ, ხო? ზუსტად 27 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ერთ თვეში, ერთ თვის განმავლობაში შემოვა ცვლილებით მთავრობა 10 წამი დაუმატოთ ვინაიდან თავიდან ხელი შეუშალეს პარლამენტის წევრებმა ბატონ ზურაბს საუბარში. გისმენთ ბატონო. დიდი მადლობა ბატონო დავით. ზუსტად 27 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ერთი თვის განმავლობაში საქართველოს მთავრობა შემოვა ცვლილებით ბიუჯეტის პროექტისა, რომლის მიხედვითაც მთლიანი პარამეტრი 8 მილიარდ 600 მილიონიდან შემცირდება დაახლოებით 400 მილიონი ლარი. ვინ არის მართალი, აი მას შემდეგ გაირკვევა. ასევე თანაუგზნო ყველა იმ საჯარო მოხელეს და ყველა იმ კოლეგას, ვინც მუშაობს 2014 წლის ბიუჯეტზე. მე ვერ წარმოვიდგენია, როგორი პარამეტრით უნდა შემოვიდეს 1 ოქტომბერს 2014 წლის